ცამეტი საათი 9 წუთი შესულდა ჩემოც ვირფას ოტელი მაყურებლობა სრულიად საქართველოში შუადღე მშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ გახლავართ ნანა ეს კი გადაცემა შუადღე ქუთაისშია ვირფას ოტელი მაყურებლობა და აქვე უნდა აღნიშნოთ გადაცემის სპონსორის ქაიტელი გახავთ მე ძალიან საპატივცემულო ადამიანთან ერთად დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩემში ძალიან დიდი პატივია რომ ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი დღეს პატივი და ამ დროს სწორედაც რომ და მობრძანდა და გოეწვია სწორედ რო დადგა ეხლა გააგაცნოთ თუ ვინ არის ეს არაჩვეულებრივი პიროვნება ბატონი ლევან როხვაძე საქართველოს თეატრალური საზოგადოების იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალის თეატრალური იმერეთის დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონო ლევან შუადღე მშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ხართ ჩვენთან ერთად და აქვე უნდა აღნიშნო რომ ეს ძალიან ცირე ჩამონათვალია სტატუსებისა რომელსაც თქვენ ატარებთ აუცილებლად უნდა აღმენიშნა ეს ფაქტი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით ზოგადად ტელემაყურებლებით უკვე ბადავნებდნენ ხალხს მათ იციან რომ ქუთაისმა ფესტივალ თეატრალურ იმერეთს უმასპინძლა რომელმაც სტარტი 22 მაისს აიღო. მოდით ვისაუბროთ კიდევ ერთხელ ფესტივალის შესახებ. ფესტივალი დასრულდა და გვიანბეთ როგორ გადანაწილდა ჯილდოები და ზოგადად როგორ შეაფასებთ აი ამ ფესტივალის მნიშვნელობას რომელშიც თქვენი ძალისხმევა არის უდიდესი. ეს თქვენ და ჩემი საყვარელი მაყურებელი და ჩემი იმე საიმერეთო და თელი საქართველო და უგემ სოფლიოს გადაწდა ჩვენი საერთო შორისო ფესტივალი თქვენთვის დასრულდა თორე ჩვენთვის შეიძლება კიდე იმ ემაში ვართ რეჟიმში გუშინ წინ ვამოდი დახურვის დღეს კი მართალია მეც კაი ძალიავი კიდე მაგრამ გავწვართე წელში ჩემი ცირე რაოდენობის ორგანიზატორები და ღმერთო კარგად მიყოფილა ჩემი მაია გელა ძალიან წუხარო აქედან უნდა დავიწყო ალბათ რომ ჩვენ იზო უძრო რა თქავს გიორგი ხელიძე და აი სულ ლოცულობთ რომ კარგად გიყოლოთ ცირე რაოდენობის ჯგუფით როგორც კი გახდება იანვარი თებერვლიდან შეუდგებით მუშაობას გუბერნია თავის წვლილს როდებს იქ შეიკრიბება მთელი რეგიონის ხელოვნებისა და ხელმძღვანელები დგება პროგრამა შეკრება რამოდენიმეჯერ და თებერვლის თვიდან უკვე დაგეგმილია. სამსათვისო. რა თქმა უნდა, როცა ჩვენ რეგიონის ქალაქებზე ვლაპარაკობთ, არაფრით არ შემიძლია თქვა, რომ ყველა ქალაქს თავის წვლილი აქვს, რაოდენი წვლილი ჩვენი საორგანიზაციო ხარჯებისთვის, ამას ემატება ქალაქი და თავისი სოლიდური წვლილი ისიც არის თუნდაც ის რა ადგილს, რომ ის სასტუმრო არენდა თეატრის და ეს ჩემი პირმშო აი გახსნის დღეს მოდი თუ ისე გადარბენით არ ვლაპარაკობ აქედან დავიწყებ რომ დახურვის დღეს გამოვიდა 21 ნომერი 21 ნომერი გამოვიდა ჩვენი თეატრალური ქუთაისის ჟურნალი გამოდის 21 ნომერს ვამბობთ თორე 20 წელია გამოდის ჩვენი გაზეთი იყო ჯერ დაიწყო ჩვენმა შვილობილმა ეხლა თბილისში სოლიდურ ადგილზე მუშაობს ნანა ჭრელაშვილი ავიყვანეთ და ახალგაზრდა გოგო ავიყვანე რედაქტორად ჩემი დაფუძნებულია და თავი რედაქტორი ვარ და დაიწყეთ რვაგვერდიანი გაზეთის გამოცემა და მოვედით იქამდე რომ ერთი 20 ასეთი გაზეთი რო გამოუშვით, დაიწყეთ შემდეგ და აი 21 ნომერს მოაღწიეთ და აქ მე წერ რომ არაფრით არ შეიძლება არ გაიხსენო ის ღვაწლი, ვინც მე ჩემთან თანამშრომლობს და მithumetes რო შემოგეჩვევა და შენი თანამეაზრე გახდება, ნაღდათ მე ვარ უფრო ასატანი ვიდრე ისინი, ხო? მე ამ სტილის ვარ მუშა პროცესში, სუ სხვა, ყველა თავისებურია, ყველას თავის ნაკლი აქვს, ყველას თავის დადებითი აქვს, მაგრამ მე თანამოაზრეთა გუნდს ისევ ჩემი მაია პაქსაშვილი, ჩემი გელა ძაგნიძე, ჩემი იზო ღმერთმა კარგად მიყოფოს, 4 კაცით, 4-5 კაცით ვაკეთებ 15-20 კაცის საქმეს, იმიტომ რომ წირია ხელფასი და ამ წირ ხელფასზე ვერ მოდის და ამიტომ რადგანაც ეს საშვილიშვილო საქმეა, ამ საშვილიშვილო საქმეს სულის ბერვა უნდა და ვისაც გვიყვარს, სიგიჟემდე როგორც ქალაქი მიყვარს, დედაჩემივით ისე მიყვარს, ჩემი შვილივით ეს ფესტივალი და ეს ჟურნალი. არაფრით არ შემიძლია აი ელგუჯა ბუაძის, ლელა ცეცაძის,
იქ კიდე შაკო ყავდა რამოდენიმე რედაქტორობდნენ ჩვენთან და ეს ხალხი სულ მეთანამშრომლობდა და ესე გამოვეცით. ეხლა წელს საიბილოები ბევრი საკეთებელია. ყველაზე მთავარი ის არის, რომ როცა საკეთებელი არის და სამოღვაწეო ასპარეზი, ამ დროს შენ იღბალზე და ცხარ დამოკიდებული, თანხაზე და ცხარ დამოკიდებული და მაშინ მიტო არის, რომ არასდროს არ დამიმალავს და ვერც დავმალავ. ჩვენი პროგრამა ჯერ კიდე თეატრალურ საზოგადოებაში სანამ მივიდოდი თეატრალური ფესტივალი მეთოჯინეთა 96-ში რო გავაკეთე მსოფლიო, მის შემდეგ ავენთე და შენმა მონამორჩილმა თუ ის თეატრალური ინსტიტუტი გარდა ერთისა მეორესა დაამთავრა და რეჟისორია, რამოდენიმე 16 არის თუ 17 სპექტაკლი გავაკეთე, ყველაზე უფრო ჩემი გულის მოსაფხანად, ჩემი ბოდიში მომითხოვია ქუჩურ სიტყვაზე საკაიფოთ, იმისა რომ ხალხს ესიამოვნა, დავწერე პროგრამა და თემურშაშიაშვილმა ძალიან მაგრად აითვისა, ამას მოემატა ბადრი პატარკაშვილის ცხონებულის თანხის ნაწილის გადმოცემა. ეხლა ჩვენო ფესტივალი გვიჯდება, თქვა, 4-იმდენი ერთი ფესტივალი ჯდებოდა. აი 4 ფესტივალი ჩავატარე, ის დაჯდა, მაგრამ გამოიღო, იცოდა რა, ამ მინავლებულ თეატრალურ ცხოვრებას გაცოცხლება ჭირდებოდა და პირველი ორი ფესტივალი ყველასთან პრემიერებით, ყველას ვაფინანსებდით და ეს უშუალოდ თეატრალური იმერეთი შეესაბამება. ასეთი იყო, ხო, ეგ მარტო თეატრალური იმერეთი ორი წელი მერე წვეტილი იყო. ცოტა ხანს მერე თავრობაც შეიცვალა, წამოვიდა ომიანობის პერიოდი და ძალიან საზიზღარე სიტუაციები იყო, მაგრამ მაინც ის თავრობა იყო თუ რომელიც ინფორმაციაც არ შეცვლილა, ხო, ამ მართლა საშვილიშვილო საქმეს ყველას კი უნდოდა. მაგრამ ბოლო ხუთმა, თქვათ, ხუთმა ფესტივალმა ყველა მოლოდინს გადააჭარბა რამე თუ ყველა ანთებულია და დაიწყება თეატრალური საზოგადოება, სამხარეო ადმინისტრაცია, გუბერნია, ყველა ქალაქი, ყველა ქალაქი ჩვენი იმერეთის და ქუთაისი ძირითადად ჩაერთვებიან. მე ჩვენს პროგრამებს წერთ, ხვდებით, ვალაგებთ, თანხა იდება ამ სპექტაკლისთვის, საფესტივალო სპექტაკლისთვის და არაფრით არ შემიძლია. ბატონი გივი ჭიჭინაძეს ის დაუკარგო, როგორც ბატონ თემურს და არც ლაშამაკაცარია გამომიტოებია ვინმე, არც ბატონი თემური და მითუმეტეს გივი ჭიჭინაძე, როცა მეოთხე წელია მიდის უკვე საერთაშორისო დონეზე გადავაქციოთ და მინდა აქედან მიულოცო შვილის ბედნიერება და დაიწყო ის ერა, რომ ჩვენ გავედით, ტრადიცია ჩამოყალიბდა და სხვათა შორის ისეთი ავადმყოფობაც მაქვს, რომ პირველი ყოველთვის მიყვარს, რომ მე გავაკეთო, ან ჩემ ოჯახს მოვაკლო, ჩემ ძმა კაცებს გავძარცვავ, რა ვიცი, ამ საქმეს რო წაადგეს და ძალიან მაგრად გამოგვივიდა ის, რომ ყველა კოლექტივი ჩამოდის, ხუდები, ამოწმებს, ძალიან მაგარი მსახიობები გამორჩეული იმ პერიოდში. უდიდესი პიროვნებები, რეზო ჭეიშვილი, ოტია იოსელიანი, ჟიურის თავმჯდომარეები და ყველა გამოჩენილი მწერალი თუ მოღვაწე იყო ჟიურში, მაგრამ ბოლო მეხუთე წელია ჩემი სანუკვარი, ვენაცვალე ყველას და მაპატიონ, რომ აღარ უძახი ჟიურში, ახლა ის ცოტა ანაზღაურებითაც არის, იმიტომ რომ პროფესია პური უნდა მეპურე მაცხოს, ვიცით და თქვენმა მონამორჩილმა თავის გუნდთან ერთად და იღბალთან ერთად და წამოვიდა ისე, რომ წელს მაგალითად 12 თეატრონე გახლთათ ჩვენთან, მოსულით რამოდენიმე დღე თუ რა მუშაობდა ადგილზე ჟიური, მაგრამ პროფესიულ ჟიურზე მაქვს გართულება რამე თუ იმათ ხელეწიფებად და იმან უნდა წეროს, ვინ უკეთესად იცის, იმიტომ რომ ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფი არაზუსტ არ ვერევით ჟიურის საქმეში, გვინდა ერთადერთი თხოვნა კი, რა თქმა უნდა, დედისფიცით, ვაშკაცური სიტყვით ვეუბნები, რომ ჩემგან სიტყვას ვერ გაიგონებ, ეს კარგია, ეს ჩემთვის ყველა კარგია. გადაწყვეტილებას იღებს ჟიური, პასუხისგებლობასაც და საერთოდ როცა ნომინაციებზეა ლაპარაკი, ზოგიერთს ვერ გავაგები ის, რომ აქ სახელმწიფო თეატრები არ მონაწილეობენ და სწორსაც შევიარ, იმიტომ რომ აქ მოყვარულებზეა ლაპარაკი. მოყვარული თეატრი რო აიწეს დონე, ამიტომ ჩვენ
მაგალითად ვეხიდებით იმათ და პატარა ნომინაციებს სტიმულისთვის ვაძლევთ და ამას ხო 10 წოდნე უფრო კარგად ამჩნევს. თორა მონაწილეობა ჩვენ ყველა ფესტივალი ვიცით რაც კი არსებობს იქ იშვიათობა ნომინაცია თუ ვინმე დააჯილდოვეს უბრალოდ რა მაგრამ ის რომ ამათ ნომინაციას ვაძლევთ და სხვადასხვის кайხელა 4000-ამდე არ მახსოვს და მაიამიცის кайძალი ისა აქვს მაგალითად გამარჯვებულს 600 ლარამდე აქვს 300 400 200 რამოდენიმე შეგვეხიდა და ნომინაცია დააწესა მაგალითად არაფით არ შემიძლია არ თქვა ისე ანია რაკიძე ალექსი თედორაძე გურამ გვეცაძე ჩვენი ენდი ძიძავა რამოდენიმე პატარა-პატარა ნომინაციებს გარიდანაც ამ, იმიტომ რომ ბიუჯეტი არ ყოფნის და რაც მეტი სუვენირი და ახალგაზრდული ჟიურიზის, ბავშვების ჟიურიზის, მაგრამ აი ამ ძირითად ჟიურიდან წელს თავმჯდომარე ნენორი აბულაძე ყავდა, გოგოშკა, დოდოშკა, ხურცილავა ყავდა, ჩამობძანდა მაკა ვასაძე, მარინა ჩხარტიშვილი, ლაშა მარინა ესე იგი ხარატიშვილი, ლაშა ჩხარტიშვილი, ჩამოვიდა ლელა ოჩიაური, რომელი ერთი მოგვითვალა, ძალიან ბევრი თეატრონები, რომლებიც დეპარტამენტურად ნახულობდნენ, რომ ტრადიციად გადაქცეულ ფესტივალს თავის სულისბერვა და თავის პროფესიონალური ხედვა უნდა და ამ ხედვას ჩვენ პირიქით გზას ვაძლევთ იმისკენ, რომ აი რა გჭირს რა უნდა იყოს, გაцоცხლა ხო აკვანია ქართული თეატრის იმერეთი და ესაა ჩემთვის სანუკვარი. მიტოვარ ანთებული და მიტო იყო რომ სულ ყოველთვის მადლობას ვეუბნები ბატონ თებურს თავიდან რომ დაიწყეთ ეს პროგრამა ჩვენ დაწერილი ქონდა. პირველი მსოფლიო ფესტივალიც თოჯინებში რომ მოხდა. იქაც მომეხმარა. მაშინ ბატონ თებურს მაგი კი არა უფასოდ ქონდა 3 წელიწადი ისა თოჯინებში მილიონამდე მაყურებელი იყო სამ სეზონზე. ნანახი რომ არიქტიდნენ. ახლა წარმოიდგინე შენ 20000-ამდე დათვლილი აქვს ჩემ მაიას იქა და ალბათ მოგახსენებთ იგი ზუსტად არ ვიცი 20000-ამდე მაყურებელმა ნახა. წელს ჩვენ გაფართოვეთ. სულიად უფასოდ. რა თქმა უნდა, მაგრამ ასე არ არის. თქვენ რო გონიათ იქ ყოველას თავის მოსაწვევია, ჩვენ თითქმის რამდენიც იყო იმდენი მოსაწვევი დავბეჭდეთ. თუ არ ვწდები, ეხლა მეუბნებოდა 200 თუ 300-ია დარჩენილი 20000-დან, არ ვიცი კარგად, მაგრამ ყველას თავის ადგილი აქვს, ყველა თავის ბილეთს იღებს, ყველა ეჩვება თავის სავარძელს. ძალიან ბევრი ახალგაზრდობა მოდის. ესეც ხო მოწმობს, რომ დღეს ძალიან უყვართ თეატრი. უყვართ და იქ წამოვიდა თეატრი მოდაშიაო, თეატრი ყოველთვის მოდაში იყო, თეატრს ვარ გავეგიჟებიო, ამდენ იმას ნერვებს და ამდენ ოფს დავგრიდი და ქარვასლები მექნებოდა, მაგრამ რომ მიყვარს და ვგიჟდები, ამიტომ მივედი აქამდე და ასეთი გიჟები მყავს იქაც მაშინ, რა ქვია. გიჟები აკეთებენ საქმეს ხარისხს. მე ვამბობ რა, ახლა მე ვამბობ ხო სიყვარულის ესე იგი როცა ვერ აქცევ იმდენად შენ საქმეს, ეს რო მიგაჩნია პირველად, ხო? გამოდის. ახლა მესხიშვილის თეატრს თავისი ხელმძღვანელობით დიდი მადლობა მიდაუთხრა არაფრით არ შეიძლება კოდია ბაშიძე სო გვემსახურებია სხვათაშორის არენდის ფულს მინიმუმს მაინც აკეთებს ქალაქი. აქ არის დიდი მადლი, სათქმელი უმადურებს ვერ ვიტან. აი ბატონი გია ჭიღვარია იქ გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი გრიგოლ დალაქიშვილი, აკეთ საკრებულოს თავმჯდომარე ნიკა ლატარია, ყველა ქალაქის მერები, შენ წარმოიდგინე ისეთი კარგი სენსაციური სიტუაციები მოხდა ჩვენი ფესტივალის დროს, ზოგიერთი ახლა ქალაქგარეთ იყო გასული რაღაცა აკეთეთ, ისა 5 ქალაქის მერი დამთავრების დროს ადიოდა და წამყვან მსახიობს ამბორით და ყვავილით ულოცავდა. ეს ჩემთვის არის მიღწევა. აი და ყველაზე დიდი მიღწევა ისაა, რომ ეხლა გამოყვენთ. დავიდოთ ჩვენ კი ბატონო, ისა ვართ, მოყვარულები ვართ. მოყვარულები ვართ, მაგრამ შეჯიბრი გვინდა. და მოდიან, ისეთი ახალი სპექტაკლები გამოჩნდა. ყავდა წელს პოლონეთისა და აზერბაიჯანის თეატრების საზოგადოებიდან
და როგორი შთაბეჭდილებები დატოვეს სტუმრებმა ქუთაისში ბატონო? სტუმრება ძალიან მაგარი შთაბეჭდილებით, მაგრამ დოდოშკა ჩვენ ისეთი არის პირდაპირი არის და თქვენ ხوار გონია ჩვენ არ ვიცით მოძრაობის თეატრი და რამეო და იქით მასტერ კლასები ჩაუტარა, მაგრამ ჩვენ ყაყოფილებართ მაინც რომ ცოტა სხვა მიმდინარეობები იყო და ვაპირებთ კიდე მომავალში გვაქვს პროგრამები ისეთი რომ მომავალი მიათე საიუბილეო ფესტივალზე არის კოლექტივს მაიეუბნებოდა იმისთანაც ჩამოგიყვანს შენ მითხარი თანხა ძალიან ძვირი უჯდება საერთაშორისო ფესტივალები რო არის ჩახედონ უბრალოდ მე მგონი ერთი კოლექტივის ჩამოყვანა ანუ უნდა გახსენი მე მართალი კაცი ვარ და ამიტომ მიყვარს ეს ავთო შეიძლება არ თქვა ერთი კოლექტივის ჩამოყვანა საერთაშორისო ფესტივალზე ჩვენი სამი ფესტივალის ფიგი არის ბიუჯეტი ხო და ჩვენ ამით რო აკეთებთ ბოდიში მომითხოვე და გულსაც ვიფხანთ ხალხსაც ძალიან ბევრი გამოხმაურებებია ძალიან ბევრი დადებითი ემოციის მომცველი და ჩვენამდე მოსული და რა ვიცი წერილებით და ყველაფრით და გვირეკავენ და რას არ გეუბნებიან რომ ეს რა გაინტერესებთ ვეუბნებით როგორი გინდათ რო იყოს ამას ვითვალისწინებთ ხოლმე მათ აზრებს ჩვენ ვითვალისწინებთ წინადადებებს ვაძლევთ ჩვენ ახლა იმას სარეპერტუარო პოლიტიკას არ თავაზობთ მაგრამ ის რო ბაზა გვაქვს ლაშა ჩხარტიშვილის მემორანდუმის აი საცავიდან თეატრის საცავიდან დაახლოებით 700-მდე პიესა გვიდებს ძველი და ახალი და იქიდან თავაზობთ თუ გინდათ გამოიყენეთ მაგრამ ყველაზე კარგი გამოყენებადი ის გახდა რომ პროფესიონალური მსახიობი იმ ადგილზეც დაბადებული თქვათ ვაჟი ახლა უცებ გამახსენდა აბელ სოსელია იქ დაბადებული და წაყვანი მსახიობია ჩვენ თეატრში და იქ აურია და იქ შტატშია და მუშაობს ასე და წამოვიდა დონე და ახლა შენ წარმოიდგინებ და ცოტა პრეტენზიები ჩუჩდება ჩვენ მუნიციპალური გვიდა ვიყოთ დაფინანსებები გვიდა კი ბატონო მსახიობი რეჟისორი ხატვარი ხო პროფესიონალი რო იქნება ირგვლივ იქნება და წამოვა დონე ჩვენ სულ ყოველთვის გვეშინია აბა როგორ იქნება მაგრამ სულ ყველაზე დიდი საშიში ჩემთვის არის და ყველას ვემუდარები ქალაქის ახლა იყო ახალი არჩევნები რაღაცები თორე აი მომავლისთვის ჩვენ იანვარში დავიწყებთ მე ჩვენ დაწყებული გვაქვს აქ დავამთავრებთ თუ არა ახლა ამერთკვირას ჩვენ დავხურავთ საანგარიშო სიტუაციებს და იმ წუთში უნდა დავიწყოთ რომ როცა დაიწყება და ჩაიდება ფესტივალზე თანხა რო დაიდგას იქ რეჟისორი მიიყოს სამე ყველაფერი გაითვალოს საორგანიზაციოს ქალაქის მერიიდან გუბერნიიდან შეხვედრები მოხდება იქავე უნდა დაიწყონ და არა ცოტა მიწურულში ჩქარჩქარა არ გამოდის ისე მაგრამ წელსაც ბედნიერი ვარ რომ ტყიბულს ჰქონდა ჩებე ძალიან საშური ადამიანი ძალიან ახალგაზრდა ბიჭი შახტაში დაიღუპა სიგიჟემდე უყვარდა თეატრი და ჩვენ 1000 კაციანი ფეხზე დადგომით რაც შეგვეძლო პარაკლისი გაუკეთეთ მისულს და მენანება რომ ასეთი ხალხი მიდიან და გამოვედ და უთხარი და კიდევ ეუბნები ჩემ და თქვენ საყვარელ მაყურებელს არც დანით მოკლული არც ტრაგიკულად დაღუპული და არც აი ესე ავარიაში მოყოლილი არც წავლით მოკლული არ მემეტება მე ჩემი სამშობლოსთვის და საკარგავად და ყოველთვის იმ ლოცვაში ვარ რომ ღმერთო იმ ხალხს ვინც ახალგაზრდები მოდიან მიეც იმის საშუალება თავის მხრებით ახალი საქართველო ააშენონ რომ გავიდეთ იმ ცოტა ნაბიჯით წინ რომ ჩვენ ყველაფერი გვაქვს წარმოიდგინე რეგიონი იმერეთის რეგიონი რომელსაც რამდენი ქალაქიცაა იმდენი თეატრია და არა ვარ ჩვენ ახლა ამ ბოდიში მომითხოვია ქუთაისლები ამ გეი პარადების მომხრე არა ვართ იმის მომხრე რაღაცა დიდი პოლიტიკური რაღაცები ჩვენ ვართ კულტურის ხელოვნების და რაც მთავარია ცოტა მეტი სიყვარული შემორჩა კი განავდა ბევრი გადის ქალაქიდან მაგრამ სიყვარული მეტი გვაქვს ადამიანური ქცევების კი ყველას მაგარი აქვს მაგრამ ნამეტარი ზედმეტად გადაყოლილი არც იჭო-ბიჭო ვარგა არც პოლიტიკა ვარგა და არც ის რომ იტირო და ხელი არ გადაიკაბიცო და რაც შეიძლება გააკეთე რა როგორი ანაზღაურებით გაგეცინება ჩემი გოგო გაგეცინება რომ ისეთი ხელფასებია ჩვენთან ისე ბოლო-ბოლო ვიტყვი 6 თვე მუშაობ და ჩეულებრივი ჩინოვნიკის ერთი თვის ხელფასს ვიღებთ მაგრამ გვიყვარს სიყვარული არ ნახავს იმას აქვს გზნობ
იმასაც ვცნობ ყველა ქალაქის ხელმძღვანელიდან თუ გუბერნიიდან თუ მერიიდან რა ხელი შეგიწყოს თუ მესხიშვილის თეატრიდან ამას ფიქრობენ რომ ეს საშვილიშვილო საქმეა სამახსოვრო პროექტია და ამან მიიყარა იქამ ქალაქის ნიშა ნიშა და მეტო იყო რომ აი რომ გამოვშვით ქალაქის გამოდის და მე მადლობა პატრიციამ გიორგი ჭიყვარეს აი ამ მემორანდუმი გამიფერვა იმან რა ქვია საკრებულომ რაფერ შეიძლება არ მოიხსენო ხა ნიკა ლატარიამ და ოთარი როთკიფარიძემ გაიტანეს საკითხი და სულო ტენდერებზე მიდიოდი და ვიკრავდით თავს და სად მოხდებოდა და აი მოგცენ იმითი რა ქვია მემორანდუმით ავიღეთ და პირველი პრეცედენტი არის გაიცეთ უკეთესი იქნება ყველა იუბილარი ყველა იუბილარი შიგ მოხდა დაწყებული 50 წლიდან დამთავრებული 90 წლამდე ამას ემატება სტუდიები რომელიც წინა წლებს შეეყო ამას მოემატება გარდაცვლილები ვინც არის მოხსენება ექვთიმე мама ექვთიმე ჩივაძე ლექსი დაწერა ძალიან კარგი და გოგერაძემ გამოაცხო ძალიან კარგი ხო იგიც არის ეხლა მე მეავაყება იმიტომ რომ ჩემი შვილია ასე არის ჩემი შვილი და შვილიშვილი ჩემი რო ამბობ მაპატიეთ ჩვენი იმიტომ რომ მეხმარებიან თორე არაფერი არ ვიქნებოდი მარტო არ გამომივიდო და მივხედავთ იმისა პატარა კრიტიკოსებიც გამოგვიჩნდნენ ვითომ მაგრამ ის პერიოდი როცა რაღაც გამოსვლები და მიტინგები იყო ჩვენ დაწყებული ჰქონდა და გორში მიდის თეატრალური ფესტივალი იუმორის აქეთ მიდის ფოთის ფესტივალი იქნება გურიაში დუმბაძის თბილისში 3-4 ფესტივალი რომელიც თავი და თავი ჩვენ ვიყავით თავში სტიმული მე მიხარია პირველი რო ვიყავი თორე ჩემზე უკეთესი დაფინანსებაც აქვს და ჩემზე უკეთესი სპონსორებიც ყავთ მაგრამ მე მიხარია რომ მაინც ტრადიციად შევინარჩუნეთ მივიყვანეთ იქამდე რომ პატერა სასიხარულო ფაქტები გამოუჩინეთ ყველა შემოქმედებით კოლექტივს და მე ქვევიდან და ნომინაციებს ხომ ვერ გაგვაცნობდით ბატონო რომ ძალიან საინტერესოა და ამბობთ ძალიან დიდი საპასუხისმგებლო იყო ჟიურის გადაწყვეტა ახლა რა არის როცა ნომინაციებზეა ლაპარაკი ჩვენ სანამ შევა დიახ მაია კიდევ დივნათ ხანდახან შედის და ემაშო მაგრამ მე სანამ შევა ჩემი აზგარდაცვლილი საყვარელი დედიკო მყავს დაფიცებული თქვა და ფიცით მაქვს რომ მე იმათ არ შევდივარ იქ მეტად რომ მე ჩემთვის ყველა ესე არის თკივნეული ყველა და ყველა მიყვარს და ყველას უნდა ხელს უწყობდე და ყველას პედესტალს ვაძლევდე იმას რომ როგორ გამოაჩინონ თავი და ამიტომ შესვლის დროს ვევნები ნუ დამიტოვებთ ვინმეს ისე რომ ძალიან გული დაწნეთ მივხვდეთ იმისა გული წვეტა მაინც ხდება მაგრამ სადღაც ეს აზატიცა მაგრამ ყველა მიცის რომ ერთი წუთითაც ვერ გაიგონებ იმას რომ სამხატრო ხელმძღვანელმა და დამფუძნებელმა სადმე თავისი თითი დაადო რომ ამას მიმიქციეთ მაგრამ არა ყოველას და ნიჭიერს და გამოჩენილს მიცენ და დაიწყო ესე ჩვენი ჟიურის გადაწყვეტილებები ნომინაცია ორიგინალური სცენური სივრცის გადაწყვეტისათვის ვანის სახალხო თეატრის ხატვარს თამაზ ნიკოლაიშვილს სპექტაკლში შულერები მიცენ. აქ დაწყებული 200-300 ლარიდან ავდივართ 600 ლარად. ჩვენ 2-3 ქალაქის ისა რა ქვია ჩამორიცხული თანხა, ხო? აი ამ საქმეებზე მიდის და ყოველ დღე სპექტაკლის შემდეგ ესე დიდ სოლიდურ ალაფურშეძე ხდებოდით და ყველა თეატრის წოდე პატარა მასტერ კლასებს უტარებდნენ იქა ყოველთვის. აი ეს ხარჯებიც იქ არის და ეხლა ამას ნომინაცია უცხოელი დრამატურგის საუკეთესო თარგმნისათვის სამტრედიის სახალხო თეატრის სპექტაკლისათვის უნებლი ავანტურისტები ლოლიტა ჯორჯიკია იქა ნომინაცია ბავშთა ესთეტიკური აღზრდისთვის ტყიბულის მე-6 საჯარო სკოლის ნორჩ შემოქმედთა დასის ხელმძღვანელის დოდო ქათამაძე სპექტაკლში ცისკნაიას დღეობა აქ მოხდა სასწაული რა ვერ მონაწილეობდა დიდი დასი იქ ტრაგედიაც მოხდა კარგად იცით, მაგრამ ჩამოვიდა მე-6 საშუალო სკოლის. ხალბატონმა დედო ჩამოიყვანა. აი მოსავლი ახალგაზრდობის სასახლეში ვიზრდებოდი, ხო, მე ბავშვობაში. და მის შემდეგ ხო რამდენი დაწესებულების ხელოვნების დაწესებულ ხელმძღვანელი ვიყავი და კულტურის სამართლოს უფროსი მოადგილე. დიდი წლები იმპრაჟმა არ მინახავ სკოლაში ასეთ შემოქმედება. აქტუალებული დარჩენ. ეს ბავშვები ესე იგი არაჩვეულებრივად იზრდებიან ტყიბულში როგორია ვინმეს მინავლებულია ნახონ როგორი
თან ამას ემოებოდა ქალაქის მერი. ქალაქის მერის მოადგილე, კულტურის განყოფილება, ყველა ცირესენაზე ავიდა, ყველა ერთმანეთს ულოცავდნენ. მე აქედან ბატონ თემურს და ყველას მადლობას ვეუბნები და კიდე ერთხელ ბატონი თემურის თამადობით, იმიტომ რომ ჩავარდნი იყო ჰარი იმს ქალაქები ჩვენი ხარაგაული, ვანი, ბაღდათი, საჩხერე, ექვსნი იყვნენ, რომ როგორ ევლებოდნენ თავს თავის დასებს. მეც რა უფლება მქონდა, მოდივარ ყოველდღე უძახდი, აი მაგალითი. და იქ ნომინაცია ქალის ეპიზოდური როლის შესრულებისათვის ბაღდადის სახალხო თეატრმა მსახიობს ლელა ჭერაშვილს მელანოს როლის შესრულებისათვის სპექტაკლში სამანეშვილის დედინაცვალი მიიღო ნომინაცია საუკეთესო მხატვრული გაფორმება ბაღდადის სახალხო თეატრის სპექტაკლისთვის სამანეშვილის დედინაცვალი და წყალდიბოს თეატრის სპექტაკლისთვის კაცი რომელიცაც გვინო არ უყვარდა მხატვარ მამუკა ტყეშელაშვილს აი ჩავიდა პროფესიონალური მხატვარი ჩავიდა ორ კოლექტივში იმუშავა და იმწუჩივე გამოჩნდა როგორ შეივსო ეს ხარიბულად დაფინანსებული სპექტაკლები სცენა მხატვრობით სხვადასხვა მიულხაუზეში და უამრავი როლის აქვს მამუკა ტყეშელაშვილს ძალიან ნიჭიერი მხატვარია და საყვალიოთაც მე მგონი ბევრი კარის ნახავთ მისგან ნომინაცია საკმაოდ ბევრი ნომინაცია სპექტაკლისათვის ორიგინალური მხატვრული გადაწყვეტილება და საუკეთესო მუსიკალური გაფორმებისათვის ხონის თეატრის რეჟისორს სპექტაკლში ღია შუამანი დავით თურქიაშვილი ჩამოვიდა ახალგაზრდა ბიჭი ავთო ვარსიმაშვილის გაზრდილი დავიდა ჩამოვიდა გვიან დაიწყენ იქ ცოტაც და შეიძლება მაიამ ძალიან მაგრა იმარჯვა ჩვენმა მაიამ ავთო ვარსიმაშვილთან ჩვენთან ერთად ყველაფერი შედგა ჩამოვიდა და ერთ თვეში თან ახევარი იყო ხო თვე და რაღაც დღეები გამოაცხო სპექტაკლი კინაღამ ბარეულს ათქვევია რომ უკეთესა აი საინტერესო გადაწყვეტისთვის მიცენ ნომინაცია მამაკაცის როლის საუკეთო ახალგაზრდა შესრულების ხონის სახალხო თეატრის მსახიობს დემურ საღარეიშვილს ამირანის როლის შესრულებისათვის სპექტაკლში ღია შუშამანდი ეს ახალგაზრდა მსახიობებზია მამაკაცის ეპიზოდური როლი ახალგაზრდა შესრულებისათვის წყალტუბოს სახალხო თეატრში დავით ხიჯაკაძეს ნიკიფორეს როლის შესრულებისას სპექტაკლში კაცი რომელსაც ღვინო არ უყვარდა ეს ნომინაციები ყველა ფინანსდება აი ღვერთის წყალობით ჩემო უსაყვალესო ზოგიერთო ქალაქის მერო ჩემი მეგობრები ვიყავთ რომ ჩამორიცხავთ გადაურიცხავ მაშინ იმას და ელადებიან ხო საბოთარ პრიზებსაც კი ბევრი ის არის და ნახოთ ნომინაცია ქალის როლის საუკეთესო შესრულებისა ხარაგაულის თეატრის მსახიობ ირინე ჩხეიძეს ანას როლის შესრულებისთან სპექტაკლში ორნი. ირინე ჩხეიძე ყოველთვის თავის მოწოდების სიღარულზე ძალიან კარგი სპექტაკლები და ნიკო თოფურიძე ჩამოვიდა იქიდან ქალაქის მერი და როგორც ითამაშა, ისე ერთ სიტყვა არ იკარგებოდა, ამოვიდა დიდი თაიგული და ხელზე კოცნით მიულოცა ქალაქის მერმა. ამას ათასი კაცი უყურებს, ვილო. ეს არის ესთეტი, ეს არის ეს ხარი არის ამ კულტურის ხარი. არ არის სხვა იჭობი, არა ჭიჭიკიას და ბიჭიკიას ხარი, ეგი. გაიგონონ ამათმა და ანდა ვიღაც ანეკდოტებს ხვევა და ეგი და იმას კედი გაუშრა იმას. აქ არის დუღს, დუღდა, იდუღებს თუ ოდნავ ხელს შეუწყო. თეატრი ყოველთვის იქნება მოდაში. სულ მოდაში არის. იყო და იქნება, ნუ ჩემ ბავშვებიდან მოყვები, ხო? და გამაგიჟა და მეტო არა, აქ იმაში თქვენთან ერთად თორა მე არ მიდახლა რამდენი ინსტიტუტი მაგრამ თარებული და და ასე არის ნომინაცია მამაკაცის როლის საუკეთესო ახალგაზრდა შესრულებას ვანის სახალხო თეატრის სახელზე ამირან შარაშენიძე მიიღო როლის შესრულებისათვის სპექტაკლში შულერები. აი ქარი ნომინაცია მეფერილში ახალგაზრდა შესრულებისათვის საჩხერის თეატრის მსახიობს ეგ საჩხერის თეატრზე კიდე გვექნება ლაპარაკი მარიამ ტაბატაძეს კორდელიას როლის შესრულებისათვის მეფერილში ნომინაცია მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისათვის ბაღდათის სახალხო თეატრის მსახიობს მელიტონ ჯაფარიძეს პლატონის როლის შესრულებაში სამანეშვილის დედინაცვალი ძალიან კარგად ჩემა ძმამ და კარგად ცნობილმა თქვენთვის ავთო სახაბერიძემ დადგა იქა ავთოს სულ რამოდენიმე დღეს წინ საპატიო მოქალაქეობა მიანიჭენ დიდი ხნის ღირსი იყო მაგისი და მართლა ჩემი ოჯახის წევრი ჩემი ძმა და მე მინდა რომ წარმატებები ვისურვო რაც გააკეთა რომ რამდენიც კი დადგა
ყველა გემრიელი სპექტაკლი გამოვიდა და ისეთი კარგი სიზმარის სცენა ქონდა აი მას დედინაცვალში პლატონის შესრულებელს მონუსხა ჩვენი ჟიური ნომინაცია საუკეთესო რეჟისურა აქ უკვე სახალხო თეატრ მათერჯოლის მამუკაცერცვაძემ სპექტაკლისათვის სამუშაო მოხუცი ჯამბაზებისთვის მიიღო მამუკაცერცვაძე ცნობილი ჩვენი ახალგაზრდა უნიჭიერესი ბიჭი რომელიც არის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ჭიათურაში და მიეცა საშუალება და თერჯოლაში გააკეთა და ტრადიციები კი იცით საუკეთესო სპექტაკლის ტიტული მიიღო საჩხერის სახალხო თეატრმა სპექტაკლისათვის მეფე ლირი აქ არის გიორგი მეტონიძე რომელიც აი ესე როცა წინა წლებში იყო რაღაც ხარვეზები და ისინი ყველაფერი ესე ნელ-ნელა ეტაპობრივად წლებით მივიდა ეკამდე რომ მეორეჯერ უაღლესი დონის ნომინაცია დაიმსახურა და უკვე იქამდე ლაპარაკი რომ ქალაქის ხელმძღვანელობის სხვადასხვა რამოდენიმე ადგილზია ეს ხდება რომ აი ჩვენი ფესტივალის მიღწევად ნაღდათ მიმაჩნია და ვერავის ვერ მივაკუთვნებ როგორც იმას თქვათ დღეს დახვალი ძახის პარლამენტარებიც იყო მე მაგაზე მექნება დახურვაზე შემდეგ ლაპარაკი რომ მან რა ქვია პენსიონერმა მსახიობმა აიღოს პენსიაც და ხელფასიც ამის მიღწევაზე ვიბრძვით ასე იყო ამ გძოლებით და ერთად ყოფნით წამოვიდა მისი შემოქმედებითი ტვინით უნარით და ბევრი შრომით თავის მეუღლესთან ერთად ასე და ამ ბავშვებთან ერთად მუშაობს და მეორეჯერ აიღო ნომინაცია თბილისში გასტროლები ჰქონდა საზოგადოებრივ დადიან და ამას ემატება მუნიციპალური უნდა გახდეს მუნიციპალური გახდეს იგი რამოდენიმე შტატი დაუფინანსონ პროფესიონალის დაიწყოთ იქიდან რომ რეჟისორი მხატვარი მუსიკის ავტორი რამოდენიმე მსახიობი რო და ეს იზრდება დონე იქადა მე მინდა ყველას მიულოცო ვინც ჩამოთვალე და ამაზე უფრო მეტად კიდე იმ ხალხს მიულოცო რომლებიც ჯერ ახლა ვერ მოხვდნენ ახლა მაგრამ აუცილებლად იმ აზრით მოხვდებიან არაფერი გვითქვია თქვათ დაიწყოთ ქვემოდან რომელიც დღეს იყო ზესტაფონის თეატრი ჩამოვიდა თოლია კლასიკა ჩეხოვი ძალიან მაგარი და 20 წუთი გაითიშა თნელად გაითიშა შუქი შენ უნდა გენახა 1000 კაცი როგორ უნთებდა სინათლეს და როგორ თამაშობდა სცენაზე და როგორ უსმენდა მაყურებელი ეს იყო ჩემთვის მოვლენა რა რომ ესე იგი ბუსუნი არისმოდა დარბაში უნათებდნენ იმათმაც გააგზელენ და მე ასეთი არ მინახავს მქონდა შემთხვევები მინახავს რაღაცე მაგრამ ასეთი არ მინახავს და არაჩვეულებრივი სოლიდური სპექტაკლი ჩამოიტანა და იქ დიდი სარემონტო სამუშაოებია დასაწყები როგორც თეატრალურ საზოგადოებას თავმჯდომარე ახლა ამითი გელაპარაკები რომ თუ არა აქვს ბაზა და უნდა იქნეს ხელი შეწყობა ასეა თეატრაში ტრადიციული ესე არ ქონია შემთხვევა თეატრალ როცა სახელმწიფო თეატრებიც იყო იმა ნომინაციებში რამოდენიმეჯერ ნომინაცია წაიღო და ქუთაისზე ხო ზედმეტია ლაპარაკი ეს ახლა ისედაც ბოდიში მომითხოვია შეშლილივით მიყვარს კალაკი და მით უმეტეს თეატრი და თეატრალები და ამიტომა ჩვენი სამოღვაწეო ასპარეზი არის ღვთისმყალობით როცა ახლა ხან იყო არჩევნები მე და მაია ვამბობთ რომ იმისთვის რომ ჩვენი დელეგატები და ჩვენი თეატრალები ხელს გვიწყობენ და გვიდგანან ჩვენი შრომისთვის აი ამ დამწვარი ადგილიდან ბოდიში მომთხოვე ამ სიტყვაზე აღდგომაზე ფიქრში და ხვალინდელ დღეზე ფიქრში მადლობის მეტი რა მეთქვის თეატრში მომცენ ერთი პირველ სართულზე მაგრამ გემატკინა პატარა ხილავი ბატონო ლევან სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ მაგრამ გადაგიხდით ძალიან დიდ მადლობას რომ იყავით ჩვენთან ერთად გისურვებთ რომ ყოველთვის ძალიან დიდ ხანს იცოცხლოთ იარსებოთ და ესეთი ანთებული თვალებით მრავალი წლის მანძილზე ემსახურებოდეთ ამ ზედმეტად მნიშვნელოვან მოვლენას საყვარელო ჩემო ძვირფასო არასდროს არ მომწკინდება და ვერ დამღლის ვინმე კეთილი საქმის კეთებაში და როცა ჩასაფრებული ზოგიერთი წერილი რაღაც ყურზე მომწდა არის ყველამ ჩაიხედოს თავის გულში და ყველამ მიხედოს იმ საქმეს რაც ხელმწიფება ძალიან ავთხოვ ყველას პოლიტიკურ პარტიებზე მომსახურეებს
აქ ხელოვნებას ვინც ემსახურება, ხელოვნებას მოემსახურონ. არ შეიძლება თითის დადება ჩვენი ქალაქის კულტურაზე, გარდა იმისა, რომ უკეთესი თუ გინდა კი და დონე პური მეპურემ დააცხოს და პროფესიონალიზმი. აი ვთქვათ, ოპერის თეატრი რო ჩავსვი ახლა ღონისძიებაში და თოჯინების ხო ჩავსვი. გამოვიდა ოპერის თეატრი და აი ვთქვათ ახლა დირიჟორი ვაჩვენე დახურვის დღეს ისა, რა ქვია, ლომინაძე გაგიჟდნენ. რა ხელა პროფესიონალები ყოლიაო მინისტრმა და ასე არის, მინისტრი არ გაიცდენს, საზოგადოების თავმჯდომარე არ გიცდენს, ხალხი გუბერნია თუ ყველა ერთად დგას და შეიძლება რა შპილკებს გააგვერებ, ცოტა მიხედე, ძალიან აქ თხო. ჩემო საყვარლებო, არ მიმხელდე, ნაკამდე რაღაც დღეს მოხვდა ყურში. თქვენ გენაცვალეთ პროფესიონალებს, კითხეთ. იქნება მეც ვიცი და რამეს გეტყვით, თქვენ სიყვარულით. უბოროტოთ, უბოღმოთ და ეგოიზმის გარეშე გეცხოვროთ და ჩემ ქალაქს ბევრი მაყურებელი და ბევრი დასაკარგი ხალხი ქალაქის გასასვლელი არ აქვს და ისე ეცხოვროს, რომ ყოველას თავისი ნიშა, თავის ოჯახში ლუკმა კონოდეს, რომ არ გავიდეს ჩვენ ქალაქიდან და აი ეს ხელოვნებად მაღლა იქნება და ჩვენს მაგრად ვიქნებით და ერთმანეთს მივხედოთ, ერთმანეთს მოვეფეროთ, ერთმანეთს სული, როცა ქართულად ვლაპარაკობ, რო გიყურებ, კი, ჩემი შვილის ტოლა ხარ, მაგრამ ჩემთვის ნანინასავით და ხანდახან თმები მიდგა, რომ შენ როგორ არ მინდა არ დამასახელო, არ მინდა ამდენი ტიტულები და რამე. ჩემი ტიტული იყოს რა იცი? ერთი შენი ქართველი მამის ტოლა ვარ, რომელსაც შენი ლაპარაკი ნანინასავით ესმის და ნუ ჩამისაფრთები იმაზე ტყვილზე. თორე რაღაცაზე მართალი მე შოუცნობელი კი არა ვარ, მე ცოდვის მომნანირებელი ვარ 33 წელია, მაგრამ იმას ნუ უსაფრთები, რომ ეს ასე კი არა, მაშინ მასწავლე თუ იცი, თუ არ მისწავლე მე ვარ ცუდი კაცი, მაგრამ შენ არც მარიგებ, მიტყამ თავში რაღაცას და ვერ დაგარწმევია, იმიტომ რომ ამას ვობს რო ვღრი ჩვენ, ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი, ხო, სიმართლით ვაწყობთ, თუ რამე შემისწორებ, უნდა იყოს შესასწორებელი, დაგლოცოთ უფალმა, მაგრად იყავით და დიდხანს იყავით. დიდი მადლობა ბატონო და იმედი მაქვს კლავ შეხვდებით ერთმანეთს, წარმატებებს გისურვებთ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ბატონი ლევან როხვაძე, საქართველოს თეატრალური საზოგადოების იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე, საერთაშორისო თეატრალური ფესტივალ თეატრალური იმერეთის დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი გახავთ. მე ძალიან ვისიამოვნო თქვენი მოსმენით, წარმატებულ დღეს გისურვებთ. დაგემშვიდობებით. ბევრი სასიამოვნო არ მითქვია, მაგრამ მე სიმართლეს მემსახურები, ასე რომ მიყვარს. ძალიან მიყვარხარ. გაიხარეთ. 13 საათი 46 წუთი შავისვანოთ ეს გადაცემა. შუადღე ქუთაისში გახავთ, რომლის სპონსორის ქაიტელია, რამოდენიმე წუთში კლავ დაგიბრუნდებით, ასე რომ დამელოდეთ დროებით.